საავტორო რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას მსმენელი. მოგესალმებით. თქვენს წინაშეა გადაცემა მსმენელი. მე კი მისი ავტორი და წამყვანი კომპოზიტორი ნინო ჯანჯღავა გახლავართ. კიდევ ერთხელ გავლენების და ხელოვნების მუდმივი აუცილებლობის მახასიათებლების შესახებ. ყველა ადამიანი მართველია. ყოველი მათგანი რაღაცას მართავს. მუსიკა კი ათავისუფლებს ყველა იმ შემსრულებელს, რომელსაც მართვა უყვარს და შეუძლია კიდეც. ის მუსიკა, რომელიც იძლევა საშუალებას შემსრულებელი გაათავისუფლოს, მას ასევე შეუძლია მსმენელის გათავისუფლებაც. თავისუფალ მსმენელს კი შანსი აქვს შეიცვალოს ნებისმიერი მიმართულებით, თავისი სურვილის მიხედვით. პირველ რიგში კი გვჭირდება მუსიკა. მუსიკა, რომლისთვისაც საჭიროა არა ბგერები, არამედ ადამიანები, რომლებიც არ ემორჩილებიან კანონებს, თუნდაც კომპოზიტორის ან დირიჟორის მიერ მითითებულ ნიშნებს და შტრიხებს. მხოლოდ ასეთი თავისუფალი ადამიანები ქმნიან იმ სივრცეს, სადაც ყველას, კომპოზიტორს, დირიჟორს და მსმენელს შესაძლებლობა ეძლევა თავისუფლების შეგრძნების. ნებისმიერი მუსიკალური სიტუაცია სხვადასხვა მსმენელის მიერ აღიქმება თავისებურად. ვინაიდან მათი ყურადღება კონცენტრირებულია არა მხოლოდ ერთი კონკრეტული მიმართულებით, არამედ ზოგჯერ ძალიან რადიკალურადაც განსხვავებული მიმართულებებით. როდესაც გვეფიქრება ადამიანს მომავლის მუსიკაზე, აქ მოიაზრება მრავალნაირი მუსიკა, ვინაიდან უთვალავია ის მრავალფეროვნება, რაც ადამიანის მოთხოვნილით იყო გამოწვეული. ის გარემო, სადაც იქმნება მუსიკა, მუსიკოსი შესაძლებელია მარტო ქმნიდეს მას ან იმ ადამიანებთან ერთად, რომლებიც მის გარშემო არიან. აქ საუბარია მუსიკის არა ერთობლივად გამოგონებაზე, არამედ იმ ფსიქოლოგიური გარემოს არსებობაზე, რომელსაც მუსიკოსის გვერდით არსებული ადამიანები ქმნიან. აქედან გამომდინარე ძალიან რთულია გავლენის საწყისი წერტილის მიგნება. ანუ გარემო მსმენელი მოქმედებს კომპოზიტორზე თუ კომპოზიტორის შექმნილი მუსიკა გარემოზე. ის ზემოქმედება, რომელსაც გარემო ახდენს კომპოზიტორზე, ძალიან გასათვალისწინებელია. აქ არ იგულისხმება მხოლოდ გარშემოყოფი ადამიანების ფილოსოფიურ ესთეტიკური შეხედულებები, არამედ ნებისმიერი მათი საქციელიც კი, ისიც კი როგორ გადაწყვეტილებებს იღებენ ეს ადამიანები ამა თუ იმ მოვლენების მიმართ, როგორ ქმედებებს ახორციელებენ ამა თუ იმ მოვლენის გასანადგურებლად ან გასამტკიცებლად, და ნებისმიერი სხვა დეტალი, რომელთა გათვალისწინება ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გარემოს კომპოზიტორზე გავლენის საკითხებს განვიხილავთ. ცხადია, კომპოზიტორიც არსებული სოციალური სივრცის წევრია და თავისი შემოქმედებით ის ან აერთიანებს სოციუმთან, ან უპირისპირდება, ან ეჯიბრება, ან ებრძვის და მრავალი სხვა ქმედება, რაც არამუსიკოსმაც შესაძლოა გააკეთოს სხვადასხვა სოციალურ სივრცეში. საინტერესოა ის საკითხიც, თუ რამდენად ქმედით უნარიანია მუსიკის გამოყენება პოლიტიკური და საზოგადოებრივი მიმართულებით. ქმედით უნარიანია ცხადია, მაგრამ კომპოზიტორისთვის უფრო საინტერესო მუსიკის გამოყენება საზოგადოების მიმართულებით არის. ვინაიდან საზოგადოება არის ადამიანთა ჯგუფები და ერთეული ადამიანები, ხოლო პოლიტიკა ეს არის მოვლენა, რომელიც მხოლოდ მთავრობის ძალაუფლების საკითხებს შეიცავს. ამიტომ, ამა მიმართულებით შექმნილი მუსიკა საკმაოდ წორხაზოვანი იქნება და არის კიდეც. ის მხოლოდ ცალსახად ძალაუფლების შენარჩუნებას ისახავს მისნად. საზოგადოება კი, როგორც მსმენელი, ძალიან მრავალფეროვანია. აქ ხვდებით სხვადასხვა მისწრაფებებს, რადიკალურად განსხვავებულს ერთმანეთისაგან. ისევე როგორც არც ერთი ადამიანი არ გავს მეორეს, ასევე მათი მისწრაფებებით, სურვილებით და ქმედებებით. ამ სურვილების და მისწრაფებების მისაღწევად. ყველაზე ძლიერად შემოქმედზე მოქმედებს საზოგადოებრივი საჭიროებები. ამიტომ ქვეცნობიერად ავტორები ცდილობენ შექმნან ისეთი ნაწარმოებები, რომლებიც კონფლიქტში არ მოვა არსებულ საჭიროებებთან. შესაძლებელია ნაწარმოების მანძილზე რაიმე პრობლემის გადაჭრის მინიშნებაც იყოს ნაკარნახევი, რომელიც ავტორის ფანტაზიის ნაწილია, ცხადია და მიმართულია საკითხის და საჭიროებების მოგვარებისკენ. ეს არის ჩვენი საკუთარი გონის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, გონის, რომელიც თავისთავად გარკვეული სოციუმის ნაწილს წარმოადგენს და რეაგირებს თავისი პოზიციიდან. როგორც ხედავთ, ეს არის ერთიანი მთლიანობა, რომელში ყოველი მცირე ნაწილაკიც კი მონაწილეობას იღებს ნებისმიერი ხელოვნების ნიმუშის შექმნაში. რომ შევხედოთ მინდრის ყვავილებს, ისინი არაფერს არ იძახიან, დუმარებენ, მაგრამ ჩვენზე მოქმედებენ იმით,
თუ როგორი ფერი აქვთ მოყვანილობა, როგორი ისწევიან ქარში, წვიმაში, რა მოსდით გვალვის და თოვლიანობის დროს. Სხვა გავლენა აქვს ოკეანის წინ ცხოვრებას და სხვა ზღვის ან ტბის ახლოს ცხოვრებას და ასე შემდეგ. ეს ერთობა და მთლიანობა ერთდროულად მარტივიც არის, რთულიც, სახალიცოც, საინტერესოც, ნოვატორულიც, ერთფეროვანიც, ძიმეც, მსუბუქიც, პრიმიტიულიც და ღრმაც. Და არა მხოლოდ ამ ეტაპზე, ვინაიდან ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ბახის, ჰაიდნის და მოცარტის ცხოვრების პერიოდი უფრო მშვიდი და სასიამოვნო იყო, ვიდრე ჩვენი, ვინაიდან. მათ მუსიკაში არსებული ემოციები ისერი გადღრმა, თანამედროვე და მეტყველია, რომ ყოველი მათ მუსიკაში არსებული ემოცია, ეს არის დღევანდელი ჩვენი განცდების სფერო, გამოხატული იმ ხერხებით, რომელიც მათი დროისათვის იყო დამახასიათებელი. Არ მწამს ისეთი სიახლე ხელოვნებაში, რომელიც იგივე ემოციას ასახავს, რაც უკვე ბევრჯერ განცდილი აქვს კაცობრიობას. მახსენდება ასეთი შემთხვევა, როდესაც მოვისმინე ელექტრონული ნაწარმოები, რომელიც მხოლოდ ტემბრალური დრამატურგიით იყო აწყობილი, სადაც არ იყო არანაირი ინტონაცია და ჰარმონია. თუმცა ნათლად ჩანდა, რომ ნაწარმოები დილის პეიზაჟს ასახავდა და ემოციური ფონი იგივე დატოვა, რასაც გრიგის დილა გვიტოვებს სიუიტიდან პერგიუნთი. Ასეთი შეგრძნებები ჩაკეტილობის შეგრძნებას ბადებს, რომელიც ვერ თავისუფლდება არსებული ემოციებისაგან და ემოციურ კლიშეში არის გამომწყვდეული. Და მაინც, რას ვეძებ? Რას და იმას, თუ რა არის გადამწყვეტი მუსიკალურ ხელოვნებაში? Გადამწყვეტი ჩემთვის ყოველთვის იყო, არის და იქნება ის ურთიერთობა კომპოზიტორის, შემსრულებლის და მსმენელის ერთმანეთის საჭიროება, რომელიც მარადიულ მუდმივად არსებობს სივრცეში. Და რომლის არსებობაშიც არის სულიერი კატარზისის საშუალება სიმშვიდისკენ, სიწმინდისკენ და აბსოლუტური თავისუფლებისკენ. ეს არის აუცილებელი პირობა და მაღალი ხელოვნების მახასიათებელი. Და ეს ყველაფერი, ანუ ხელოვნება, თავის დაღწევა დედამიწაზე შემოთავაზებული არსებული რეალობებისაგან, საიდანაც 10-დან 10-ვე ქვესკნელისგან ეპატიჟება კაცობრიობას და ბევრს იტყუებს კიდეც. Ამიტომ დაუყოვნებლივ ჩართეთ საავტორო რადიო და მუდმივად იყავით კლასიკური მუსიკის მოსმენის განწყობაზე. Ამით თქვენს თავებსაც გადაირჩენთ და თქვენს გარშემო მყოფებსაც. თქვენ მოისმინეთ საავტორო რადიოს გადაცემა მსმენელი.